სამყაროს ოთხი სტიქიიდან ერთ-ერთი, სიცოცხლის შეუცვლელი წყარო. არა მხოლოდ ადამიანებისთვის, არამედ ყველა ცოცხალი არსებებისთვის. წყალი. ეხლა უკვე შესაძლებელია, რომ წყალი, რომელიც ჩვენთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, მისი ბუნებრივი პირვანდელი სახით მოვიხმაროთ. წყალი, რომელსაც ყოველდღიურად ვიყენებთ, უამრავ უცხო ნაწილაკს შეიცავს. გარდა ამისა, ჩვეულებრივი სასმელი და ონკანის წყლის მოლეკულური სტრუქტურა არამდგრადია. კომპანია Water Vital-ის ინჟინრების მიერ შემუშავებული ცოცხალი წყლის ტექნოლოგია საშუალებას გაძლევთ შეამციროთ წყალში უცხო ნაწილაკების შემცველობა და მისი სტრუქტურა ბუნებრივთან დააახლოვოთ. Water Vital არის თურქეთში შემუშავებული ცოცხალი, სტრუქტურირებული წყლის ტექნოლოგია, რომელიც მის ბუნებრივ თვისებებს ეფუძნება. Water Vital-ის მოწყობილობებში გამოიყენება მოლეკულური რეზონანსის მეთოდი, რომელიც ენერგიის წყაროებს არ საჭიროებს. Water Vital-ის აპარატების შიგნით არსებული ინოვაციური სითხე უშუალო კონტაქტის გარეშე უზრუნველყოფს წყლის რესტრუქტურიზაციას მოლეკულური რეზონანსის პრინციპის საფუძველზე. შედეგად, წყლის ზედაპირული დაჭიმულობა 18%-ით მცირდება. იონები გროვდება კლასტერებად და წყლის ხარისხი უნჯობესდება. Water Vital-ის მოწყობილობებში არ გამოიყენება ქიმიური ნივთიერებები, მაგნიტები ან რადიაცია. წყლის სტრუქტურირების პროცესი მასში უცხო ნივთიერებების მოხვედრის გარეშე ხდება. წყლის ხარისხის გაუმჯობესება ნიშნავს ჟანგბადის რაოდენობის გაზრდას, სასარგებლო ბაქტერიების რაოდენობის გაზრდას და მავნე ბაქტერიების შესუსტებას. კოროზიული ზემოქმედების 24ჯერ შემცირებას. წყალში არსებული კირის ზედაპირზე მიწებების უნარის დაკარგვას, რაც ნადების წარმოქმნას უშლის ხელს და შლის უკვე არსებულს. ამგვარად, Water Vital-ის ტექნოლოგიის წვალობით წყალი უბრუნდება თავის ბუნებრივ და ჯანსაღ სტრუქტურას. მოწყობილობებზე ვრცელდება 5წლიანი გარანტია. Water Vital-ის პროდუქცია სამ სხვადასხვა კატეგორიაშია წარმოდგენილი: მილის სისტემები, ჩასაძირი სისტემები, პერსონალური გამოყენების ნივთები. Water Vital-ის მოწყობილობებით გაუმჯობესებულ წყალს შეცვლილი მახასიათებლების გამო მრავალ სფეროში აქვს უპირატესობა. წყლის დამარბილებელ სისტემებში ენერგიის, წყლისა და მარილის ეკონომია 30-დან 60-მდე პროცენტამდე აღწევს. გათბობისა და გაგრილების სისტემებში იზრდება მომსახურების, შეკეთების, ნაწილების გამოცვლისა და სისტემების გამორეცხვის ინტერვალები. ჩამდინარე წყლების განწმენდ სისტემებში თითქმის ყველა უსიამოვნო სუნი ნეიტრალდება, რაც ნარჩენების მართვის სტანდარტების დაცვას უწყობს ხელს. აუზების მოსავლელი ქიმიური პრეპარატების ეკონომია 50%-ს აღწევს. საუნასა და ორთქლის აბანოებში თერმული და ორთქლის მაჩვენებლები იზრდება, ხოლო ბაქტერიებისა და ობის ზრდა-განვითარება მცირდება. სარეცხი საშუალებებისა და სარეცხის კონდიციონერების ეკონომია 20-დან 70%-მდე აღწევს. სუნი აბაზანის კანალიზაციის მილიდან 95%-მდე მცირდება. სამრეწველო ჭურჭლის სარეცხ მანქანებში გარეცხილ ჭურჭელზე ლაქები და ნადები არ რჩება, ხოლო ქიმიკატების ეკონომია 40-დან 70%-მდე აღწევს. საკვები და სასმელი უფრო სასარგებლო, გემრიელი და არომატული ხდება. კერძები უფრო სწრაფად მზადდება და უფრო დიდ ხანს რჩება ახალი. ბურ-ფუნთუშეულში 30%-ით ნაკლები საფუარი გამოიყენება. წყლის ხარისხის გაუმჯობესების წყალობით ხორცისა და რძის პროდუქტების გემო და ხარისხი უნჯობესდება. ამასთან, ქიმიკატების გამოყენების გარეშე თავიდან არის აცილებული სუნის წარმოქმნა და იზრდება პროდუქტების შენახვის ვადა. სარწყავ სისტემებში Water Vital-ის მოწყობილობა აჩქარებს ნიადაგში მინერალების გახსნას, რაც ხელს უწყობს მცენარეების ზრდასა და განვითარებას. ამასთან, მცირდება სასუქებისა და ქიმიკატების გამოყენება, ხოლო სარწყავ სისტემებში ბიოფირების წარმოქმნა საგრძნობლად არის თავიდან აცილებული. წყლის გაუმჯობესებული ხარისხი მსხვილფეხა და წვრილფეხა პირუტყვს, ისევე როგორც შინაურ ფრინველს, მეტი წყლის დალევისკენ უბიძგებს. შედეგად ცხოველები უფრო ჯანსაღი, აქტიური და ცოცხალი ხდებიან. იზრდება მათი წონა და შობადობა, მცირდება ვიტამინებისა და ანტიბიოტიკების მოხმარების საჭიროება. Water Vital-ის ტექნოლოგია აუმჯობესებს წყლის სტრუქტურას, რაც ორგანიზმში არსებული პროცესების დაბალანსებას უწყობს ხელს. უფრო ჯანსაღი, სუფთა და ბუნებრივი ცხოვრებისთვის. Water Vital აახლებს წყალს.